პარადის საავტორო გადაცემას სადღეისო საუბრები FM-ზე 107.9. საღამოშვიდობისა, სრულიად თბილის, ასე ვთქვა და საქართველოს კილოცავთ ყველაფერს, კილოცავთ უკვე დადგომილ ახალ წელს, ძველით ახალ წელს, რომელიც გუშინ იყო და იმედი მაქვს უფრო სწორად დაპირებისამ ახალი წლების შემდეგ დაგიბრუნდით. რა პირდაპირ ეთერში გადაცემით სადღეისო საუბრები, დავაზ FM 107.9 და დღეს სტუმრად ყავს ბატონ ნიკოლოზ მჯავანაძე, ასე ვთქვა ძალიან გამორჩეული ჩემთვის კარგი ადამიანი, თავის საქმიანობით აქტიურად ჩართული ქართულ საქმეებში და სამოქალაქო აქტივისტი, ასე აქტივისტი ასე ვიტყოდი და უფლება დამცველი, რა თქმა უნდა, მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ. ვისაუბრებთ ყველაზე მნიშვნელოვან ამბებზე, რაც ამ ბოლო პერიოდში მოკლედ არ დააყოვნა და 2018 წელი, როგორც კი 19 წელი დადგა, მას შემდეგ ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, ასე თქვა, საქართველოსთვის. თუნდაც ცოტა დაძაბულობა პოლიტიკურ სფეროშიც ქართული ოცნება სულიცხმობ, მერე უკვე დაძაბულობა ეკლესიაში და აქ მოვდივართ და ახლა უკვე გაეროს დასკვნა მივიღეთ, ასე თქვა, რომელშიც წერია, რომ ქართველი ერი უკვე განადგურების პირას დგას. და ამ თემებს შევეხებით დღეს ჩვენს გადაცემაში. კი. ბატონო ნიკოლოზ, პირველი თემა მოდი იყოს ჩვენთვის, თქვენს მიულოცეთ ახალი წელი. დიდი მადლობა მოწვევისათვის, თქვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს და საქართველოს ხმის ჩანელებს მინდა მიულოცო ახალი წელი, შობა, კალანდა და რაც ყველაფერი საუკეთესო მინდა უსურვო ქართულ ხალხს, შვიდობა, გაერთიანება, გაერთიანება და ბოლოს და ბოლოს ყოფილიყოს ის ქვეყანა, რომელსაც ჩვენ უკვე ათწლეულებია შევნატრით და ყოველ ახალი წლის მილოცვაში სურვილები გვაქვს, რომ იყოს უკეთესი, მაგრამ ჯერჯერობით რაღაც წინვები ვდივართ და მაინც ერთ ადგილს სკეპნით და სამწუხაროდ ესეა, მაგრამ როგორც უბედურებას ბედნიერება მოსდევს, სუც კარგი, შავს თეთრი, ნუ ყველაფერი ალბათ შეიცვლება და რაღაცა ჩვენს თვისაც დადგება ის სანატრელი დღე, რომელსაც ჩვენ ოცნებობთ ამდენი ხანი. ისე თქვენ რა სიტყვით 2018 წელს როგორ შეაფასებით 1-2 სიტყვით რო გითხრათ თქვენი შეფასებას 2018 წელთან დაკავშირებით? იცით 92 წლის მერე რაც საქართველოში სამოქალაქო ომი კი არა სახელმწიფო გადატრიალება მოხდა, აი მე იმიტომ ლაპარაკობ რომ მილოცვებში გვაქვს ჩვენ აი რო კარგი სურ 92 წლის მერე ჩვენი ქვეყანა უკან მიდის. ყოველ 92 წლიდან 2018 წლამდე ყოველ წელიწად რაღაცა ტერიტორიას ყარგავთ, რაღაცა უბედურება ხდება. Ну აი ბოლო პერიოდში შეიძლება რაღაც სტაბილურობა არის, რაღაცა ну შენდება, რაღაც ინფრასტრუქტურა შენდება, მაგრამ მე სიმართლე რომ ვთქვა, 2018-ში ბევრი რაღაც კარგი ნამდვილად არ დამინახია. Ну რაღაცა შეიძლება გამოსხივება იყოს, რაღაცა დადებითი სიმპტომები არის, მაგრამ როგორ შეიძლება ქვეყანაში იყოს ჩათვალო რომ წელი იყო წარმატებული, როდესაც ერთი ნაბიჯი ვერ გადავდგით აფხაზეთისა და სამაჩაბლოს კენ, როდესაც ერთი ნაბიჯი ვერ გადავდგით ჩვენი მიგრანტების დასაბრუნებლად და ყველა წელს მატულობს მიგრანტების რიცხვის საზღვარგარეთ. აქედა გამომდინარე, ეხლა წელი შეიძლება კარგად შეაფასოს რომელიღაცა მუქთახორა ჩინოვნიკმა, რომელიც ბიუჯეტი გაიზარდა რომელიღაცა ბანკში და რომელიც კეთილდღეობა აქვს და ადამიანი, საერთოდ ნორმალური ადამიანი, საკუთარი პირადი ცხოვრებიდან და პირადი ჯიბიდან არ უნდა საზღვრავდეს, წელი იყო თუ კარგი იყო თუ ცუდ. ქვეყნისთვის როგორი იყო წელი, იქიდან უნდა განსაზღვრო შენთვის როგორი იყო წელი. შეიძლება მე ჩემთვის პირადად კარგი იყო ეს წელი, რაღაცა ბანკანა შევიძინე, რაღაცა ბინა შევიძინე, რაღაცა დოვლათი მაქვს, მაგრამ ეს ჩემთვის იქნება წარუმატებელი თუ ქვეყანა არ იქნება ფეხზე. ეს მე აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ რომ ჩემთვის პირადად 92 წლიდან 2018 წლამდე არც ერთი წელი არ არის ისეთი, რომ აი რაღაცა თქვა, რომ წარმატებული იყო. ნამდვილად ასე არის და ორი სიტყვით მეც ვიტყვი, რაც თქვი თქვენ ტერიტორიების დაბრუნებაზე. მე გორელია, გორიდან ვარ, გორის რაიონიდან ვარ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ეს თემა და კიდე ერთი რაღაც მткиვა, რომ ძალიან ხშირად ხდება აფხაზეთი და სადღაც იქ ცხინვალის რეგიონი არ ჩანს ხოლმე და ძალიან მткиვა, იცით, აი თუნდაც ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, ეხლა ამაზე არ ვიცი, ეხლა პასუხი ვის მოკითხო და როგორ, თუმცა აი
ალბათ ჩვენი მაყურებელიც და მსმენელიც ვინც გვისმენს და გვიყურებს ვერს მართამ ტკივნეული თემა რა როგორც ისა დაკარგული და მოჭრილი ასე ვთქვათ და კიდე ბოლოს უფრო მეტად ჩვენსკენ ხდება ის ატოცის ტერიტორიების გადმოწევა ასე ვთქვათ და მართლმხართების შასმაც ადამიანების უფლებებთა დაცვით კუთხით როგორ შეაფასებდით 2018 წელს ну ეხა ამ კუთხით რაღაც გარკვეული მინდა თქვენ საქმესაც შევეხოთ მე ვიცით ალბათ ჩვენ მან მსმენელმაც და მაყურებელმაც იცით ქალბატონი მთვარისანავერიანის საქმეც და ორი სიტყვით მაგაზეც რო გითხრათ ქალბატონ მთვარისანს გარდა მე პირადად ეხა ძამბერ ადამიანს ვიცავ ადვოკატი ვარ და ჩემ პროფესიიდან გამომდინარე მაგრამ ეს საქმე ეხა საზოგადოებას აინტერესებს იმიტომ რომ არის ისეთ ადამიანს ეხება რომელიც ამ ბევრისთვის გამაღიზიანებელია ნიკა გვარამიაზე მაქვს საუბარი და არის უამრავ ცუდქმედებებში და ცუდ გადაწყვეტილებებში მხილებული. Ну, რა უნდა ითქვას ახლა ამ საქმესთან დაკავშირებით? ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა ალბათ საქართველოში. ისე რა ეტაპზე არის ეს საქმე? Ну, ახლა მე როდესაც ჩავერთე ამ საქმეში, არაფერი არ ფაქტურად გაკეთებული და ჩვენ მე ჩავერთე თუ არ ამ საქმეში, მივახციეთ იმ შედეგს, რომ დაზარალებულ ჩვენი შუამდგომლობის საფუძველზე დაზარალებულად ცნეს ქალბატონი მთვარისანავერიანი. ჩატარდა რიგი საგამოძიებო მოქმედებები, ასევე ჩვენი შუამდგომლობების საფუძველზე ამოღებული იქნა ვიდეო სათვალთვალო კამერები პროკურატურიდან და ფაქტურად ყველანაირი მტკიცებულება შეიქმნა იმისათვის, რომ ნიკა გვარამია პასუხისგებაში მიეცეს. და 7 თვე კი არა 8 თვე არის გასული, მაისში მოხდა ეს ფაქტი, წარმოიდგინეთ 31 მაისიდან 7 8 თვე არის და პროკურატურა არიბარებს დაკითხვას და ბრალს არ უყენებს ნიკა გვარამიას. აი რა უნდა გავაკეთოთ? აი ეხლა როდესაც ადამიანი 8 თვე ვერ იბარებ გამოძიება ადამიანს დაკითხვას ერთადერთი აი ამას გამართლება შეიძლება თუ ის მიმალულია და ძებნაშია და ექნება გამოძიება სალაპარაკო ის რომ აი რა ვქნათ იმიტომ ვერ ვიბარებ თუ კაცი არის გაქცეული. გაქცეული კი არა ძის აგერ რუსთავიორის ოფისში დღედაღამ ესე იგი თავის სისულელებს აფქვეს და პროკურატურას მართლა ზღისი არის იმისი რომ აი იმ დღეს 31 მაისს რუაგინებდა უშვერისეთვის პროკურატურას ნიკა გვარამია დღეში ადჯერ რუაგინონ ღირსები არიან იმიტომ რომ რანაირად შეიძლება ეხლა რომ კაცმა დანაშაული ჩაედინა ამის მტკიცებულებებიც აქვს ყველაფერი და არავით არის ბრალის საგენებაზე ლაპარაკის ვინ ამბობს აი დაკითხვაზეც არ დაუბარებიათ ეს არის სიცხვილი აი თელი აი რო ავიღოთ საერთ სამართლის ისტორიას რო გადავხედოთ ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი უპრეცედენტო შემთხვევა როდესაც აი ესეთ ესე იგი სირაქლემას როში გვევლინება საგამოძიებო სტრუქტურები. ყველანაირ შუამდგომლობები გვაქვს დაყენებული, უამრავი შუამდგომლობები, უამრავი განცხადებები გვაქვს, მაგრამ კაცი შვილი არ ინტერესდება. ისიც ამ თემაზე. არც ახალხო დამცველი არ ინტერესდება და ყველაზე კურიოზი რა არის, იცით რომ ქალთა ძალადობაზე ესე იგი წვენი წავჭაბეს. აი ქალთა ძალადობაზე მოდის დიდი გრანტები ქვეყანაში და ვიღაცა ქალბატონს რო უთხრა ეხა აი აგერ თქვენი პროდიუსერი სასიამოვნო ქალბატონი ძანდება, რო უთხრა აი რო მოგეწოდოს ვიღაცა ქუჩაში და რაღაცა რო უთხრა რომ აი იცით როგორი ამაზად გამოიყურებ ვით როგორი მომხიბლელი ხართ, ამას შეგიძლია სექსიზმი. ესე იგი არ შეიძლება კომპლიმენტიც აღარ შეიძლება. კომპლიმენტიც რო უთხრა ქალბატონს, ესეც არ შეიძლება. გესმით, ამაზე დაგდა შეგაჩვენებენ და სექსიზმი კი არა, ბოდიში და აგერ დღისით მზისი ტელეკამერების წინ პირდაპირ ეთერში იძალა და ბატონმა და ეს ნახა თელმა საქართველოს და არავის ამაზე რეაქცია არ აქვს და ჩვენ გვყავს პარლამენტში ძალიან ბევრი ქალბატონი, კომიტეტის თავმჯდომარეები ყავს სოფიო კილაძე, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ყავს ეკაბესელია, ყავს ვიცესპიკერები. ერთადერთი ვინც პარლამენტში აი ამ საკითხს გამოეყვა, იყო ირმა ინაშვილი, რომელიც გამოვიდა და მოუწოდა გახარიას, რომ რაღაცა ქენით გამოიძიეთ ეს საქმე. კაცი შვილი ამით არ ინტერესდება. ეხა პრეზიდენტიც ხალი ყავს, ეხა იმასაც მიმართავთ, იმიტომ რომ მარგველაშვილი იყო ყრუ და მუნჯი, რომელსაც არაფერი არ ესმოდა, მაგრამ იცით რა არის, მე მაქვს ეჭვი, რომ აი გვარამიას აქვს რაღაც კომპრომატები ხელისუფლებაზე და ეშინიათ ამათ, რომ რაღაცა კონკრეტულ ნაბიჯები გადადგან, იმიტომ რომ მე ეს ახვირდება და რაღაცებს გამოამძევრებს. აბა, სხვა რითი უნდა აიხსნას? კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი. ქართული მარშის ბიჭები იმიტომ დაიჭირეს რომ რაღაცა მანქანა რომელიც იდგა რუსთავიორის ოფისის და შეატორტმანეს რაღაცა ხელით გაანჭრიეს ეს მანქანა და ამის გამო 6 თვე ხალხი იდგა ციხეში და დღესაც არ დამთავრებულა ეს საქმე ხო არ მოჩედილა და ჩვენ ვიცით რომ აი გაეროში რაღაც წარმოადგენელი იყო ხალბატონი და ფეისბუქზე ვიღაცამ დაწერა რაღაცა და ხალხი დაიბარეს და მთელი ამბები იყო ატეხილი და იცი რა ჩვენთან არის შერჩევითი მასაჯულება და მე მოუწოდე ამ ხელისუფლებას მოდით ადექ იცისკი სამართლის კოდექსში შეიტანეთ მუხლი და ჩავწეროთ მუხში რომ რუსთავიორის თანამშრომლები ნაცმოძრაობის წარმომადგენლები არიჯებიან კანონის წინაშე და გვაცოდინება რომ ეხლა აი ამ ხალხმა რაც არ უნდა გააკეთონ
არა დაიჯებიან და ეცოდინება ამ ხალხს და მოერიდება მაინც ამათი და დისტანცირებას გააკეთე. გასაგებია ბატონ ნიკოლოზ, ჩემი მხარდაჭერა ქალბატონ თვარისანავედიან საქედან და არ ვიცი ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან ძლიერი პიროვნება რო ამდენი ხნის განმავლობაში ამ ყველაფრის მიუხედავად რო არ არის გამოხმაურება მაინც აგრძელებს ბრძოლას თქვენი დახმარები და მადლობა თქვენ. ახლა რაც შეეხება უნდა შევეხო აუცილებლად მეტად კინეულს თითოეული ქართველისთვის ამ თემას რასაც მიგრაცია ქვია როგორც შიდა მიგრაცია ასე გარე მიგრაცია ქართველების გადინება და უცხოელების შემოდინება და ზუსტად რამდენიმე საათი ალბათ გასული რაც გაეროს გამოკლევაც დაიდო ერთ-ერთ ასე ვთქვათ გვერდზე საინფორმაციო გვერდზე რომელსაც გადავალოთ თვალი და საკმაოდ შოკის მოგვრელი არის იცით აი ამ პირველ ადგილზე ვართ თითმის ჩვენ იმით რომ ვქრებით რეალურად ჩვენი მოსახლეობა პრაქტიკულად საქართველოში ქართველობა ქართველობის კუთხით აი აღარ არიან ქართველები რა ეთნოსი ქართული ეთნოსი ყველაზე სწრაფად ქრებაო ასეთი ასე ვთქვათ კი ბატონო შოკის მოგვრელი დასკვნა და ეს და ამაზე დიახ, აი ეს დასკვნა პრინციპში არ არის ახალი, იმიტომ რომ ეს დასკვნა 1 წელი თუ არა 9 წელია დადებულია და ვიცით რა არის, ჩვენ თითი დღე უფრო ძიმე მდგომარეობაში ვარდებით, იმიტომ რომ ეს უვისო მიმოსვლა ერთის ხვი კარგი არის, რომ ადამიანები რაღაც ბარიერების გარეშე მიდიან, მაგრამ მეორე ხვი ცუდი არის, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს კიდევ უფრო მეტ გადინებას. მე ძალიან ბევრ მიგრანტთან მაქვს ჩვენს მიგრანტებთან ურთიერთობა და ეხა ეს ხალხი სიმართლე რომ გითხრა არც დაბრუნდება კარგახანი და მე რეიცით რა არის ის ახალგაზრდები რომლებიცაც უნდა ჩვენ გამრავდეს ერი ხო ანუ ის მიდის იქ ბავშვი გაუჩნდება იქ დარჩება ის მეორე მესამე თაობა შეიძლება უკვე ის მოწყდეს კიდევაც ფესვებს და ქართველიც აღარ იყოს იცით იმიტომ რომ ის ფესვები თუ დაიკარგა უკვე ის გვარი ექნება მას ქართული და ეს ქვეყანა გადაიქცა პენსიონერების ქვეყანა ეხლა გურიაში ვიყავი და აი ქორწილია თუ ქელეხია თუ რაღაცა სულ მოხუცებული ხალხია ახალგაზრდები სულ წასული არიან და თბილისში შეიძლება კიდე ახალგაზრდა სახლები დაინახავს ესეც იმიტომ რომ ალბათ ბევრი უნივერსიტეტია ხელი საქართველოს აქ არის თამოყრა ცოტა ხანში ეს ქვეყანა დარჩება ირანელებს თურქებს აჭარაში არის დიდი ზეწოლა თურქეთის ხელისუფლების მხრიდან აქ ირანელები ჩამოდიან და ჩვენი დღეს ახლა იცით როგორ არის ესეთ პოლიტიკის შედეგია რომ შეგნებულად არ ხდება აქ რო ქვეყანაში მოხდეს სამუშაო ადგილების შექმნა რომ ხალხი წავიდეს აღარ აი ადრე ხო ომები ხდებოდა რაღაც ტერიტორიების და ეხლა ომები აღარ არის საჭირო ეხლა ხდება აი ესეთი მეთოდებით რომ შეგავიწროვონ ეკონომიკურად მოგახჯონ ტექნოლოგიებით და ნელ-ნელა ესე იგი თოფის გაუსვლელად მიიღებენ ამ ტერიტორიებს სხვათაშორის ერდოღანმა თურქეთის პრეზიდენტმა დავითოღლუ მანამდე თქვა ჩვენო ეს ოსმალეთის იმპერია უნდა აღვადგინოთო და ამასო ჩვენო ის კი არ გავაკეთებთო თოფით და ზარბაზდებით ამასო მშვიდობიანად გავაკეთებთო და მშვიდობიანად კეთდება მართლა ყველაფერი ნელ-ნელა ჩვენ მივიღეთ იმ სიტუაციას რომ აჭარა იქნება თურქული კახეთი იქნება ირანული მაგრამ საბოლოო ჯამში ვისაწყობს მე ესე სიტუაცია ჩვენ ტრებს აწყობდა ესა დოყლაფია ჩვენი ხელისუფლება იმაზე კი არ უნდა ფიქრობდეს მარტო რომ რეალურად გახსნას ეს კარები და მიგრაცია არ შეაჩეროს აი ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში უკვე კაცრი საიმიგრაციო პოლიტიკა წარმოიდგინეთ დონალდ ტრამპი რომელიც არ არის ამერიკა ერი ხო ამერიკა არ არის რაღაცა ერი ეს არის სხვადასხვა ეთნოსისგან შექმნილი ქვეყანა ამერიკელი ერი არ არსებობს ხო და ესე იგი კაცი მივიდა ინდონეზიაში რომ უნდა აღმართოს კედელი ეხლა პრობლემები აქვს მაგ დემოკრატიის ფრიდან ბიუჯეტიდან დახრები შეუმცირეს და ამერიკა რომელიც ერი არ არის ესე იგი აკეთებს უზარმაზარ ფუსდებს რომ მექსიკასთან გაკეთდეს ესე იგი საზღვარი არ შემოვიდეს მიგრანტები მუსლიმები არ უნდა შემოუშვათ ეხა ეს რომ ვინმე ქართულზე თქვა ალბათ ეხა კორცონზე დაწვალდა მუსლიმებიც არ უნდა შემოუშვათ დროებითო ჩვენო და წარმოიდგინეთ ქვეყანა რომელიც არის რა ვიცი მილი რამხელა ქვეყანა ის იმას ეშინია იმ ქვეყანას ეშინია მიგრანტების აი ესე მოზღოვების რომ ჩვენ აი ესე ძალიან პრობლემები შეგვექმნებაო და საქართველო რომელიც ბოდიში აფხაზეთის სამაჩაბლოს შემდგომ რა გადავჭი ჩვენ და 3 მილიონიც აღარა ვართ უკვე ხო არაფერი მიდის პოლიტიკა ისეთი რომ რა პრობლემა შემოვიდნენ ვიღაც მიგრაცია ხა თუ მიგრანტებთან დაკავშირებით რაღაცას იყვი ფაშისტად და შავრაზმელად მოგნათხრა დღეს არის ქვეყანაში აი ფსევდოლიბერალების დიქტატი ქვეყანა უყრია ხელ დამად, მედიაც ამათია, პოლიტიკაც ამათია. ეს როგორი საქართველოს შემორჩა, იმიტომ რომ ახლა ჩვენი მეგობარიც ბეკაც წერდა აქ კომენტარებში გვიწერდა რომ რეალურად ევროპაში ვარდოსან ძდიახ და რეალურად ევროპაში სიტუაცია საერთოდ არ შეცვლილი. მამკუთხიც და ისიც დრო დავამატოთ ხო, აი
საერთოდ არ შუქდება მსგავსი სიახლეები და ეს იმიტო გეუნებით რომ კონსტიტუციის ხელში არის ყველა პარლამენტის მედიაც ეხლა წარმოიდგინეთ აი პატრიარქის გადაგება იყო საშობაო ხო და იქ თქვა რომ ჩვენში არის ნაკლები პატრიოტული სულისკვეთება ნაკლები პატრიოტულია ეს გადაცემები სადმე ნახავთ აი პირველი არხი აიღეთ ქართულ ლექს ქართულ სიტყვას ვერ გაიგონებთ და ეს ყველაფერი ქართული არის წაშლილი აი მაგალითად ეხლა დამსვენებელი რო ჩამოდის ზვაზე თქვათ საკურორტო სეზონი ხო იცი რამე ქვეშ აი სონხებს აქვს აღებული ბარები რესტორნები და აი მე აი კეთილი შური ჩურს ამ ხალხის რა ქვეყნის ბარ სონხებს აქვს აღებული ბარები რესტორნები და სუპური მუსიკა უკრავს იქ მაგრამ გესმით და ქართველებს აი ქართული რესტორნები რო არის გინა თბილისში და გინა ბათუმში და ქობლეთში ინგლისური რენომანის გარდა არაფერი ხო ვითომ რაღაცა პატარა დეტალია მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალია რა თქმა უნდა ქართული მუსიკა განადგურების პირას არის ქართული ხელოვნება ქართული კინო და ყველაფერი არის ინგლისური ყველაფერი არის უცხოური თალიშით უგემოვნო და აი ამის ხდება და ახალგაზრდა თაობა ზამას უყურებს გესმით და ის ფიქრობს რომ პატრიოტიზმი ცუდია იმიტომ რომ პატრიოტული სულისკვეთებით მე ვერაფერს ვერ მივახსენ და ამიტომ აი დიქტატი გესმით აი ამ კოსმოპოლიტიკური გეო აი ამ და ეს მე ძალიან ცუდ ასახვას ფოვებს გლობალისტების და ფსევდოლიბერალების ხელშია ეს ქვეყანა და თქვენ რო თქვით აი მართლაც ესეა რუსეთი სამხრეთი აზერბაიჯანი სხვა განწყობილებაა და ჩვენ ვართ კუნძული საქართველო სადაც აი ამ ხალხმა თავი მოიყარა შემოდიან არატრადიციული ორიენტაციის ადამიანები მაგალითად სხვადასხვა ქვეყნები და მე პირადად ვიცი რომ ირანიდან ხდება შემოდინება არატრადიციული ორიენტაციის ადამიანებს ეგ იგი იდევნებიან ეს ხალხი და ცოტა ხანში ეს ქვეყანა იქცევა ის სოდომ გომორად რა სადაც თავისუფლებას ხედავს საქართველო იქცა საქართველო იქცა კავკასიის ბარდები ეს არ არის გადაჭარბებული. აი მართალია საქართველოსში პროსტიტუცია ლეგალიზებული არ არის, მაგრამ ჩვენში ახლა იცით არსებობს საიტები, არსებობს უბნები, სადაც უპრობლემოთ არის აი ამ მეძავეობა, არის უპრობლემოთ მარიხუანა გაყიდვაში ოფიციალურად, არის ნარკოტიკები და რა არის მეტი ახლა სოდომი და გომორი მეტი არაფერი არ მეტი ასეა ყოფილა იყო პროსტიტუცია იყო ეს მარი ნარკოტიკები და აი უზნეობა და უზნეობა არის დაკანონებული სახელმწიფო დონეზე ეხლა უხარიათ პირველ რიგში რომ ტრანსგენდერი წარმოადგენს საქართველოს ევროვიზიაზე ამის იმედი აქვს ის კი არა იმედი და იმაზე კი არაკეთებენ აპელირებას რომ აი მაგალითად მრავალშვილიან ოჯახებზე მრავალშვილიან დედებზე არა ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი სამწუხაროდ პოლიტიკული ისტებლიშმენტის გარკვეული იდეოლოგია არის ტრანსგენდერი ქალი და ბოდიშ და სექსუალური უმცირესობა, მარიხუანა, აი ამის გარდა რამეს გაიგებ ტელევიზიაში? იცი სადღაც კარგი იქნებოდა იმაზე, მაგ კუთხით მართლა ბევრი მუშაობს და ძალიან ბევრი არასამთავრობოა, მაგრამ რეალურად ხო ქვეყანა თუნდაც იმით უნდა გავსაზღოთ რა მდგომარეობაა, რომ ეროვნული ორგანიზაცია თითქმის არ არსებობს. არ რავის შეიძლება თითოეულა იყოს რაღაცა ესე ძალიან ცირე, იმიტომ რომ იმათაც არ აქვს ის დაფინანსება ეროვნულზე, არაფერი არ მოდის. იცი რა რომს იყოს, ახლა მაგალითად ჩვენი ორგანიზაციას, ხო? ფიკეტავს კარებს ყველა ტელევიზია, ნუ ასე თუ ისე კი ვახერხებთ რაღაცა ჩვენი სიტყვის თქვას, მაგრამ უყურეთ, აი ვინ გამოდის ტელევიზიებში? გამოდის ის სოროსის ლეკვები, ის NGO-ები, რომლებიც ებძვიან ეკლესიას, ეროვნულ ფასეულობებს, ებძვიან ყველაფერ ტრადიციულ ღირებულებებს და ყველა არხზე ესენი არიან. ტრადიციული რა კონსერვატორული ძალები ესენი არიან განდევნილები ტელევიზიიდან და აი ეს იგივე პოლიტიკა ამერიკაში სხვათაშორის აი მაგალითად ტრამპი ტვიტერში და სოციალურ ქსელებში წეს რაღაცა რა უნდა იმიტომ ისიც CNN-ი და BBC და სხვა არხები იბლოკებან მისი პოზიციები გესმით და ჩვენ როგორც ახლა ეს ამერიკელებს ამერიკაში არის ეს გლობალისტებსა და აი ლიბერალებს აქვს ხელში გარკვეული ინსტრუმენტები ახლა ჩვენთან ესე არის და ის ზალები რომლებიც არიან ისინი არიან ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ახლა აი ტელევიზი თქვენი რადიო ხო ახლა გადის სიხშირეზე ხო სმენელი ყავს ანუ ახლა თქვენ რო ჩაგიკეტონ ეს სიხშირე და ილაპარაკოთ ხოლოს აი ამ მარტო ამ შენობაში ხო არ მიყოლებათ მაყურებელი ისე ახლა ესენი კლავენ გესმით ყველა ზალის რაღაცა პოზიციებს და მე ზიან ეს გირჩები ეს ტრინაღძობი ხალხი, ვითომ ჟურნალისტები, რომლებიც ბოდიშ და თავს იწონებენ იმითი, რომ თურმე რა კარგია, როდესაც საქართველოსში მარიხუანა ლეგალიზება ხდება და აი ამ ხალხს უჭირავს, აი მაგალითად მე გული მერე ვაუკე ქართულ ტელევიზიებზე, უბრალოდ იმიტომ უყურებ, რომ გავიკო მაინც რა ხდება, იმიტომ რომ აი შხამები და აი ეს სიძულვილი მოედინება და არის ხალხი, ვინც მართლა ტელევიზორ სერიალის გულისთვის რთავს ალბათ რამე რომ მოსწორდეს საინფორმაციო. ეგეც კი. თუმცა საქართველოს კიდე ერთი ალბათ ჩემი საზრით ნიშნ ან პრობლემა ისაა რომ ახალგაზრდებში რაც თქვენ აღნიშნეთ ზეღან მართაც ქალაქებში რაიონებში როცა ჩავდივართ მართა პენსიონერები დარჩნენ ჯერ ჩამოდიან ყველა თბილისში და თბილისშიც ელემენტარული ღონისძიება არ არის რამე ქართულის ისტორიას რო ასწავლიდნენ აცნობდნენ კი
ვიცი რაღაც ჯგუფები, ამერიკული ჯგუფების დასახელება ყველა მიცის, ყველა მისმის ტექნო მუსიკას ვინ უკრავს, როგორ უსმენს, რა ბენდებია შექმნილი, მაგრამ ელემენტარული რო უთხრა, იაკობ გოგებაშვილი რომელზეც დაიბადა და საიდან იყო კაცშვილი გაგებაში არ იქნება. და ამაზეც ძალიან ბევრი სახალისო ვიდეოები ხდება ხოლმე და ალბათ სახელმწიფოს ამაზეც ბევრი საზრუნი აქვს ნამდვილად. რო ის რაღაც ეროვნული იდეოლოგია ძალიან ინდივიდ ადამიანებში დევს რა, არ დევს ყველგან. ძალიან იშვიათი არის ესეთი ადამიანის რომოძებნა მითუმეტეს ახალგაზრდებში. ალბათ თქვენ ამბობდით რომ ის სამაჩაბლო სოფლები და ეს ახალ სამწუხაროდ 22% არის ოკუპირებული ჩვენი რუსების მიერ და დანარჩენი რა ეს ტერიტორიები აქვს ოკუპირებულია გლობალისტებს, ფსევდოლიბერალებს და სოროს. და ჩვენ ვართ ოკუპაციის ქვეშ ფაქტიურად. აი ეს თბილისში ხარ ვართ, აქ ჩვენ ვართ ოკუპაციის ქვეშ. ჩვენ ხმას ვერ ამოვიღებთ ქართული შესახებ, რომ არ დავიბლოკოთ. თუ წარმატებას გინამიაციო, უნდა იყო აუცილებლად გლობალისტი, უნდა იყო ქართული გეზიზღებოდეს. ამათ აქ ქართველოფობია, აი ამათ ქართველობა ეზიზღებოდეს. აი წა და აკვირთ, აი წარმოიდგინე, ხალხი ებძვის ეკლესიას, ეროვნულ ფასეულობებს მასხრათიგდებს ყველაფერ ქართულს და აი ასეთ ადამიანებს ეხსნებათ ხელისუფლებისკენ გზა. და ამიტომაც არის რომ ახალგაზრდებიც უკვე ამას რო უყურებენ რაკნას ამ ახალგაზრდობას, ეხლა მე აქ პერსპექტივა არ გამაჩნია, იმიტომ რომ მე თუ მაშინ უნდა გავხდე ქართულად მოძული. ამიტომ მირჩევნია წავიდე უცხოეთში, იმიტომ რომ ვერ გავხდები ესეთი და ეს ხელისუფლებაც ხელს უწყობს ამ ხალხს რომ წავიდნენ. დეკლარირებულად ხოლოდ რაღაცა აფხაზეთი და სამაჩაბლო ამათ სახალხო მილოცვებში ახსენდებათ, გესმით? და ვინმე მითხარით რამე გადავდგი ჩვენ აფხაზებისკენ და ოსებისკენ, რაღაცა ამ ტერიტორიების დასაბრუნებლად რაღაცა გადავდგი, პირიქით მე გეტყვით უარეს რომ ჩვენ არათუ აფხაზეთ და სამაჩაბლო, ჩვენ აი ესეთი პოლიტიკით, როდესაც ჩვენ რუსეთთან ურთიერთობებს ვერ ვაგვარებთ და პირიქით დემოგრაფიულ მდგომარეობას, ჩვენ კიდე უფრო მეტ ტერიტორიებს დავკარგავთ. ღმერთს მაგვაშოროს, მაგრამ იმიტომ რომ აჭარა რო თურქული გახდება, კახეთი რო კახეთში რო ირანელები შემოვლენ და ქართული მიწებს რო უცხოელები აითვისებენ, მითხარით არჩება ქართული ქსული და ქართული გული და ქართულობა დარჩება, ყო არ დარჩება რა. და ახედან ამდინარე ჩვენ უფრო და უფრო დიდ მდგომარეობას შევარდები. არ არსებობს პატარა ქვეყანა გადარჩე, სადაც იქ ეროვნული სულისკვეთება არ არის და სამწუხაროდ მე იმიტოთქი 92 წლის შემდგომ საქართველოსი ეროვნული ხელისუფლება აღარ აქვს ჩვენ. და ჩვენ კოსმოპოლიტების და გეოგლობალისტების დიქტატი ყოფს ქვეყანაში და სანამ ეს არ დასრულდება, ჩვენ აი ესე დიდ მდგომარეობაში ვიქნებ. ისევ მაგ თემაზე შემიძლია, აი დაფინანსებები კი არის, მაგრამ არ მინახი არც ეს არასამთავრობოში გადავალებ ხოლმე ხანდახან თვალს, რომ ყოფილიყო ეს დაფინანსება ზუსტად ან აფხაზების ან ოსების ჩამოყვანის რაღაც პროექტი საქართველოში, ან გასვლითი პროგრამა, ან რაღაც ერთმანეთთან იდეების გასვლის ელემენტარული შეხებაც კი არ ყოფს ჩვენი საზღვრის მიღმა, ვინც ცხოვრობენ ის ჩვენი ძმები, ვინც არიან ის ახალგაზრდა აფხაზები, ის ახალგაზრდა ოსები, იმათთან კომუნიკაციას ვერანაირად ვერ ვამყარებთ. ესეც დიდი პრობლემაა თითოეულ ჩვენთაგან ის. არადა ყავს მინისტრიც მართლაც შერიგების საქმეთა მინისტრი, თუ ესე ქვია ზუსტად არ ვიცი. საქმეთა მინისტრი შერიგების საკითხებში საქმეთა მინისტრი მე მგონი ესე ქვია. მაგრამ არც ერთი სახელმწიფო ის არ ზრუნავს ამ კუთხით, ამ მიმართულებით. ესეც რეალურად ახალგაზრდების პრობლემაც არის. ზუსტად მანდიდან მოდის ეგეც. რა ჩვენ ხო ეროვნულზე რო არ მუშაობ, აბარა машин ერთი ისა რომ კარგი სადა გინდა რუსეთის დროშა ჩამოკიდე იქ და გინდა ამერიკის დროშა ჩამოკიდე თუ საქართველოს დროშა არ იქნება ოსებს არავინ არ ეკითხება საქართველოს დაქვემდებარებაში ბა შემოვლენ თუ არა ძიმე რეალობა მაგრამ ეს ნუ ეგეც კი ფაქტია მაგრამ სადაც არის გასაღები ჩვენ იქ არ ვლაპარაკობთ ჩვენო ტერიტორიებს კარგავდით და ეს ხშირად ხდებოდა ჩვენი ისტორიის მანძილზე ქართველი მეფეები ან ბრძოლით იბრუნებდნენ ამ ტერიტორიებს ან მოლაპარაკებდნენ თუ შენ ტერიტორია რუსეთმა წაგათვა მაინტერესებს ეგა რუსებს რო აგინებ ამ ტერიტორიებს დაებრუნებ. კი ოკუპანტია, გასაგებია, მაგრამ ჩადი დაელაპარაკე. აი სხვანაირად როგორ უნდა დაებრუნო ტერიტორია, მაინტერესებს. ომით ჩვენ რუსებს ტერიტორიას ვერ წავგლიჭებთ, ხო? დარჩა გამოსავალი არის მოლაპარაკება და ეს არანორმალურები რას ლაპარაკობენ? იცი რა, ჩვენ მარტო ვერ დავრჩებით, მაინტერესებს ეხლა ჩვენი მეფეები რომ იდიოდნენ ურდოებში, იმის გარანტი არ ქონდა ცოცხლები დაბრუნდებოდა თუ არა. ერთ-ერთი იყო დემეტრე თავდადებული, რომ იდიოდა იცოდა რომ უკან ცოცხალი არ დაბრუნდებოდა. ეხლა მაინტერესებს მოსკოვში რო წავიდე სიტყვაზე სახელმწიფოები წარმოადგენები არ გამოუშვებენ ცოცხლად ბოდიში და გაუპატიურებენ იქ თუ რას იზამენ, მაინტერესებს ერთი. აი რა დისი ეშინიათ და კიდევ ერთხელ მიმეორებ, სადაც აი ტერიტორიების დაბრუნების გასაღები არის და სადაც შეიძლება რომ დაბრუნდეს, ამას არ აკეთებენ. იმიტომ რომ ეხა იცით რა არის?
შეიძლება მესმის ახლა თქვა ასო აი რა აზრი აქვს იქ ჩასვლას მაინც არ დაგურებს რუსეთი აკაც კიდე პრობლემაა რომ თანხმეთრა არის აი მაგალითად რუსეთს ახლა ძალიანაც არ შეიძლება დიდათ არ შეტიოდა ფული ქართველებზე როიბრუნებდა აჭარას როიბრუნებდა სამცხეს ჯავახეთს ახლა ბევრმა არც ისიც ის ახლა რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით რომ ჩვენ სწორედ რუსული ჯარის და რუსეთის შენაერთების საფუძველზე დავყრეთ რუსეთ-თურქეთის ომის დროს დავიბრუნეთ აჭარა გურია და სამცხეს ჯავახეთი რომ არა რუსეთი ჩვენ ხო დამოუკიდებლად ამას ვერ გავაკეთებთ მაგრამ ეს მოხდა რატო რუსეთის ინტერესები იყო. რუსეთს აქვს რაღაცა ინტერესები, ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესები. როდესაც ინტერესთა თანხმედრა ხდება, ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ რაღაცა რეალურად ჩვენ შეიძლება მიიღო ამ თანხმედრის შედეგად რაღაცა გარკვეული სარგებლო, ხო? ამიტომაც როდესაც ლაპარაკობ იმის შესახებ, რომ ჩვენ დამიბრუნდა, მერე დავილაპარაკოთ, ეს არის დიპლომატიურ ენაზე ამას ქვია უვიცო. რას ნიშნავს დაგიბრუნო? თუ დაგიბრუნებ, მაშინ რაღაცა ლაპარაკო მაგ შენთან, ხო? ამიტომ რაღაცა ულტიმატუმების ზენით ლაპარაკობს და ჩვენ არ გვაქვს საულტიმატუმო თითქოს ჩვენს უკან დგას ატომური შეერაღება და თითქოს ჩვენს უკან დგას მილიონიანი ჯარი. როდესაც შენ გაქვს რაღაცა წარტმეული, შენ უნდა წახვიდე იქით რაღაც დათხოვებს და მოლაპარაკებებს. ეს ხელისუფლებას არ მეს. ეხა იძახ ეგ ატოტში მაგალითად, კი ეხა შეიძლება ვიღაცამ თქვა, შეიძლება ცუდი არ იყოს, მაგრამ ატოტში მიტინგები და აქციები დაგვიდნენ ჩვენ ტერიტორიებს მითხარი. აი ეს კაცარა ვარო დგას იქ არა. რუსებს ეხა პუტინის ჩიში კანკალებს და რაღაცა გული აუჩუყდება ქართველები ესე აქციებს მატარებენ თუ ჩვენ ხო ესეთი უკვე დავიღალეთ ამიტომ საკაშვილი მეც ხარ გარაპარაკებს და გაძლევთ და გახსოვთ შექმნილი კოკოი ფანტასტირო იყო და სიმბერები გამეკეთდა იქ ტაშმანდური რო იყო და შექმნილი რო იყო ეს ყველა ესეთი პროპაგანდა ხო იყო რა მივიგეთ რამე აი პროპაგანდის ხო იცი რა ადამიანი უფრო შევაძულეთ ათაურებს ხაურები ადამიანი შეცდომებზე სწავლობ კოკოიტი ფანტასტი და ესეთი აქციები ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და ვერ დაგმავთ ამიტომ იცით რა არის როდესაც შენ შეიძლება რაღაცა მიიღო ამ მოლაპარაკებით ხო მაშინ უნდა მიიღო ამ მოლაპარაკებით და ეხა მაშინ უნდა თქვათ რომ აღა მაშინ იცით რა არის აჭარას სად დავკარგავთ ესე იმიტომ რომ ყარსის ხელშეკრულება და მოსკოვის ხელშეკრულება ითვალისწინებს იმას რომ ამის გარანტორი არის მოსკოვი და თურქეთი გესმით და ერთ ჩვენიერ დღეს თქვენ როგორ ფიქრობთ მოსკოვმა რომ თვალი ჩაუბაჭუნოს და უთხრას თურქეთს რომ ეს უფეხებზე მკიდია ეს აჭარა და რა გინდა ის გააკეთეო ამერიკა დაიცავს თქვა აჭარა საქართველოს შემადგენლობაში იყიდებინა ორი კვირა და გაჩერდებია ხო და დღეს რომ თურქეთში აჭარაში თურქული ჯარი არ შემოდის ეს არის იმის ბრალი რომ მოსკოვი არ თავს ნებას რეალურად რომ ეს ესე მოხდეს 2008 წლის ომი რო იყო პირველი რა გააკეთა იცით ერდოღანმა ჩავიდა მოსკოვში და ცდილობდა რომ აი ეს ომის შედეგად რაღაცა თვითონ მიიღოს სარგებელი მაგრამ უთხრეს შედაეთ ერთად დღეს ჯერ არ გაქვს იმის უფლება გადმოხვიდე ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რუსეთ საქართველოს ურთიერთობებზე როდესაც არის ლაპარაკი ეხა გინაც აი პატრინ ეხა ცნობაზე რო არის ლაპარაკი ტომოსის და აი საბერძნეთის და უკრაინის აიმბების იცით რა ჩვენ მარტო რუსეთთან ეს აფხაზეთ და სამაჩაბლოსთან მიმართებაში არ ვართ მიჩაჩულებს ჩვენ გვაქვს სხვა კიდევ აჭარა და სხვა ძიმე საკითხები და როდესაც შენ გაწყვეტავ ყველაფერს კავშირს რუსეთთან, მაშინ გაწყვეტავ კავშირს აჭარასთან და გაწყვეტავ სამცხეს ჯავახეთთან და მერე გამოვა ვიღაცა იდიოტი ნაციონალი და იტყვის, ეხლა რა დროს ეგ არის, ვის დაუკარგია დღევანდელ დღეს ესა? ჩემო კარგებო, კოსოვო დაკარგა სერბეთმა და უამრავი ტერიტორიები დაკარგა. სირიაში კიდე, რომ არა რუსეთის შეცვლა დღესაც ქრისტიანების ცრემლი და გოდება იქნებოდა, ხო? გვახსოვს რომ სირიაში როგორ ხოცავდნენ ქრისტიანებს და მართმადიდებლებს ფათაშორის და ეხა მოდი რა, როდესაც რაღაცაზე არის ლაპარაკი, თქვა სიმართლე, რომ არა რუსული ჯარი დღეს სირიაში კვლავ ისლამური სახელმწიფო იქნებოდა. რუსეთის ჯარი, ეხა ვიღაცა იტყვის ეხა ჩემზე, რომ აუ კრემლის აგენტი არისო და რუსეთის მეხოტპე არის. მიცით რა არის? მასეთი ლოგიკით დემეტრე თავდადებული მონღოლეთის აგენტი იყო. კაც დედა მოუკლეს, სამშობლო აუოხრეს და მონღოლების ხარდახარ იბძოდა წარმოიდგინეთ მონღოლების ინტერესების გასატარებლად. და თქვენ გონიათ ეხალისებოდა კაც, რომელსაც დედა მოუკლეს, სამშობლო აუოხრეს მონღოლება, მონღოლების ხარდახარ ბძოლა. ამას აკეთებდა იმიტომ რომ საკუთარი ქვეყანა რაღაცისგან იხსნა. ან იგივე ერეკლე მეფე ხალ თქვენ როგორ ფიქრობთ ძალიან უნდოდა ეხა გიორგიევკის ტრაქტატის და მე არ ჩვიდა რომ საქართველოს ყოფილიყო ამ ტრაქტატის გარეშე, მაგრამ ამ ტრაქტატმა გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ აი თქვენ რო გენოფონდი და ციფრები ახსენეთ გიორგიევკის ტრაქტატის დადებამდე ქვეყანა იყო 400-500000 და მე 99 წლისთვის ვიყავით 5.400.000 და წარმოიდგინეთ ახლა შეადარეთ ციფრები და ცოტა ხანში ჩვენ კვლავ 400.000 ვიქნებით, იმიტომ რომ ისეთ მიდის მიგრაცია, რომ გეორგიევკის ტრაქტატის აი ნიშნულს მიუახლოვდება ჩვენი ფერი. ნამდვილად ჩვენს რადიო მსმენელს Facebook Live-ის მაყურებელს შევახსენებ, კითხვები შეუძლიათ მოგწერონ ჩვენს Facebook-ზე.
ასე ვთქვათ, ლაივსში დააკომენტარონ და ჩვენ იმას შეძლებს საყვარად გავახმოვანებ ყველა კითხვას ან თქვენს გამოხმაურებას. ის ასე ვთქვათ, მართლაც ევროპაში ეს ეროვნული მოძრაობა დაწყებული არის უკვე და ევროპული გაზაფხულის კი უწოდა სილვანმა იტალიელმა პოლიტიკოსმა. და გარდა ამისა კიდე რატომაც არ მოსწონთ მე ესე ვფიქრობ რუსეთი ისა რომ რუსეთი ეროვნული ინტერესებზე დგას თავიდან ბოლომდე დღემდე იცავს ყოველ შემთხვევაში რაც აქვს იმას. ფოტოშული ამერიკა და იმას ატარა. კი აი ზუსტად ანუ ორი დიდ სახელმწიფო რომელიც ერთმანეთს ებრძოდა ორივე გან არის ისეთი ხელისუფალი რომელიც ეროვნული კუთხით მუშაობს. და ეხლა ამენჯოებს აგარც ტრამპი აღარულდა და აგარც ტრამპის ამერიკა. სხვაში რაღაცაში იყურებიან, რაში ჯერჯერობით ალბათ არ ჩანს, რა ვიცი. იმედია როდისმე გამოჩდება, მაგრამ რეალურად რასაც აპირებენ აი ეს ევროპაში რაც იქნება ეს ეროვნული ალიანსის შექმნას რასაც აპირებენ, თუ უკვე არ შეიქმნა, მაშინ ძალიან ცუდად ექნება საქართველოსი ამენჯოებს საქმე და იმედი მაქვს ეს ჩვენი პოლიტიკოსებიც იმოქმედებენ იქიდან, თუ ყველაფერს იქიდან იღებენ და ყველანაირ ასე ვთქვათ მითითებას თუ ასე შემდეგ იქიდანაც იმასაც გადმოიღებენ, რომ ეროვნული კუთხით უფრო მეტად მუშაობს. ჩვენ რო ეროვნულობა არ ქონოდა და მართლა არ ქონოდა ის რაც თქვენ ახსენეთ და ჩამოთვალეთ ხო თუნდაც ისტორია ელემენტარული. ვინ სტუმარი გეყოლებოდა, ვინ ტურისტი გეყოლებოდა საქართველოში? რო არა ის ციხესიმაგრეები, ის ტაძრები რაც ჩვენ გვაქვს. ვინ ჩამოვა საქართველოში ცარიელა ბაღების ნახვა არავის არენდობა? მე ეს დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა. და ის არის ახლა ძიმე ძალიან სიტუაცია, იმიტომ რომ აი როდესაც არის გარკვეულად წილად დაწოლაზე მარტო NGO-ებზე არ არის ლაპარაკი, ცით NGO-ების თვითონ აქ არსებობა თან ერთად არის ის ხელისუფლებაში არსებული ლობიც, რომელიც კი ზუსტადაც აი ხა მაგალითად არის დიმიტრის კიტიშვილი, საქართველოს ოცნების დეპუტატი, რომელიც არის ლობისტი LGBT თემის, არის აკაკიზოიძე, რომელიც არის მაგალითად იმ ნარკოტიკების პროპაგანდისტი. ანუ NGO-ებს ხავს, NGO-ები კი რა იმ გლობალისტებს თავი ხელისუფლებაში წყობ დასახდენ. ცხიტიშვილი, რომელიც რუსთავიო სოლიდარობას უცხადებს, აი და ერთი არ გარჩენია სოლიდარობა გამოეცხადა ფარისანავერიანზე რო იძალა და აი რუსთავიო დირექტორმა. ცხიტიშვილი, რომელიც აი LGBT პროპაგანდის ერთ-ერთი აგიტატორია, ზოიძე, რომელიც ერთ-ერთი ის არის დეპუტატი, რომელიც აი ნარკოტიკული საშუალებების აი ფართო გაყიდვას და მის ლეგალიზებას უჭერს ხარ. ეხლა რო ჩავედი მაგალითად დასავლეთში, ახალგაზრდა კაცი აღარ არის, რომ მარიხმონად დაბრუებული არის, იმიტომ რომ უმუშევრობა რაქნა სამ ახალგაზრდებს, ყველაფერს თავის სუბიექტური ობიექტური მიზეზები აქვს. ჩვენ რო ვლაპარაკობთ აი ერის დეგრადაციას და როდესაც ადამიანი არის ნარკოტიკული თხობის ქვეშ, მას აღარც პატრიოტიზმი, აღარც ქვეყანა აინტერესებს და იცით პატრიოტიზმის სულისკვეთებას აი ესეც კლავს ყველაფერი. აი კიდევ ერთხელ მეორე, ქვეყნის განადგურების სხვადასხვა ხერხები არის მოგონილი. აი ეს უბრალოდ ნარკოტიკების შემოტანა, ეს პროპაგანდა. ამით ფაქტურად კლავს შენ ერთს. აღარ ჭირდება აქ იარაღის ბრძოლა. ვინაიდან იარაღი ჩვენ ვერ დაგვამარცხეს, ამდენი ხანია გვებრძოდი. ქართველი ხალხი იარაღით ვერც ჯალალედინმა, ვერც ათათურქმა, ვერც ვერანაირმა იმპერიამ ვერ დაამარცხა. ეხლა მოიფიქრეს აი საშინელი იარაღი, გესმის და ეს სამწუხარო ჩვენ გვამარცხებს უკვე ისე მიდის, რომ ქართველი ხალხი მარცხდება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რა მძიმე მდგომარეობაში ვარ. ეს პროპაგანდა, ეს ნარკოტიკები, ეს შხამი, რომელიც მოედინება და ისე არის დაქსაქსული ყველა ის სიტუაცია, რომ აი ეხლა მართლაც აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხუთი ზვიად გამსახურდია როგაცოც და შეიძლება იმანაც ვერ უშვებდეს საქმეს, იმიტომ რომ ერი არის დეგრადირებული. აი წარმოიდგინე, ქართული მიწების გაყიდვაზე კაცი აღარ გამოდის ქუჩაში, ქართული ინტერესების გატარებაზე აღარავინ აღარ გამოდის, იმიტომ რომ დაიღალა თითქოს ერი ესმის. წარმოიდგინეთ ეხლა ეს რო 99 წლის გარიჟრაზე 90-იან წლებში რო ვიღაცას ნარკოტიკული საშუალების ლეგალიზებაზე ან ქართული მიწების გასყიდვაზე რო ვიღაცას სიტყვა ჩამოეგდო, ერთი 50000 კი რა მილიონი კაცი გამოვიდოდა ქუჩაში. რა ამბავი მოხდებოდა? და ვინმე იფიქრებდა აი 90-იანებიდან მოვდივარ ჩვენ რო დადგებოდა ქვეყანაში ის დღე, როდესაც საქართველოში ქვეყანაში ვიამაყებდით იმაზე, რომ ტრანსგენდერი ქალი უნდა წავიდეს, ესე იგი იმაზე ევროვიზიაზე, მარიხუანას ლეგალიზაცია უნდა მოხდეს ქვეყანაში. იცით რა, მე არც სექსუალური უმცირესობების მიმართა ვარ, ესეთი რაღაცა რომ აი ეს ხალხო დავხოცო და მოკლა. ეს იცით რა, ყველას თავისი ცხოვრება აქვს, მაგრამ ნუ მომახვევ შენს იდეოლოგიას, ნუ მომახვევ შენს აი ამ ბინძურს ახვევ. იმ არ შეიძლება იდეოლოგია იყოს ქვეყნის სექსუალური უმცირესობების პროპაგანდა
და მარიხუანას და ნარკოტიკური საშუალების პროპაგანდა. თორე ყოველთვის იყო ქვეყანაში ხოლმე ისეთი უკეთურებები, როგორიც არის სექსუალური მცირესობებიც, მარიხუანაც, ნარკოტიკებიც, ამას ვერავინ ვერ მოსწონს, მაგრამ შენ რო დღედაღამე აი ჟურნალისტებს მინდა მიმართო გირჩი როგიზის, გირჩი რომელიც ებძვის ქართულ ჯარს, მოიგონეს რაღაც ახალი სექტა, რომელიც ბლოკავს ორი ადამიანის ეპისკოპოსად აყვანას. აი მაინტერესებს, არის პარტიები, რომლებიც რაღაცა პოზიციები აქვს. აი რატო უნდა გეჯდეს დღედაღამე გირჩი, რომელსაც არც რეიტინგი აქვს, არც რაიმე დამსახურება აქვს ქართული ხალხის წინაშე, პირიქით საქართველოს ებზვიან, ებზვიან ეკლესიას, ებზვიან ჩვენს გენოფონდს, ებზვიან ყველაფერ ფასეულობებს და დღედაღამე ურეიტინგო, აი ეს გირჩების ნაირი პარტიების, აი ესეთ ყველაფერი აი პროპაგანდის შედეგია რა და აი ეს რომ აი ეს მე მომავალთაობას უთხარ რომ თუ გინდა მომავალი იყავი გირჩი, იყავი აი ესეთი უფრო იმას ფიქრობ რომ ამ პოლიტიკური სპექტრის გაუფასურებას ქართველ ხალხში ესეც აღარავის აღარა აქვს ამ პოლიტიკოსების იმედი. ეს ეს არჩევნის სიმაზე დგება ხოლმე რა, აი ცუცა და უარეს შორის უნდა გააკეთოს არჩევანი და რაღაც ძალიან კომიკური სიტუაცია იქნება ხოლმე ძალიან ხშირად ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ხო საერთოდ საშინელება ამ აკუთხი და ტელევიზიებიც ეგრე არის, იმიტომ რომ მათ სურთ არ მიუწიონ ახლა ეროვნულ ადამიანს, რატომ მიიწევენ ეროვნულ ადამიანს სოციალურ ქსელში, Facebook-ში რო ნახულობ ვიდეოს ამ ბოლო პერიოდში არის ოღონდ ეს ტენდენცია უფრო ამ ეროვნული რაღაცეებით უფრო მეტი ნახვა ვიდრე იმათ გირჩების იმ პოლიტიკოსებს. რეალურად TV პირველს რაც საინფორმაციო რო გაუშვა რაღაც ძალიან 40 ნახვა ქონდა თუ 39 ნახვა ქონდა და რაღაც ეროვნული კლიპი იყო და რაღაც ბოლოში მიმართვა და 100000-ზე მეტი ნახვა ქონდა ერთი და იგივე დღეს დადებულ ასე თქვა სიახლეს თუ ნიუს არ ვიცი როგორ თქვა და აი აქაც გამოჩნდა უკვე მე მგონი იცით ბატონ ნიკოლს ნელა-ნელა ჩვენი საზოგადოება იფხიზლებს და ეს თქვენნაირი ადამიანების დამსახურებაა და იმ ადამიანები აი ბექას დამსახურებაა კიდე ამ სამოქალაქო აქტიურ სფეროში ვინც არიან ჩართულები იმ ადამიანებისა, იმიტომ რომ ხანდახან ჭირდება ქართველს იცით აი რომ გამოაფხიზოს ეგაცა და აი რომ მოვაწეობ არც მაშინ იყო ისეთი აი ესეთი ფაქტურად აი იმაზე ძიციბნელეში უწევდა ჩვენ რო ხა ჩვენ თვითონ კიდე რაღაც ვახერხებ რაღაც თქმას და აი წარმოედგინეთ ილია ჭავჭავაძე მოახერხა მაინც მისმა იდეებმა მერე შიფტილის შემდგომ პოვა ასახვა. ამიტომ ამათ გონიათ გესმით რომ ვიღაცას თუ გაანადგურებენ, ვიღაცას თუ ჩაუკეტავენ საინფორმაციო სივრცეს, ამით მოკლავენ ქართულ იდეას. ვერ მოკლავენ ისინი ქართულ, ამათმა არიციან ქართული გენი. ერთჩვენიერ დღეს იხულებს ქართული ერი და აი ამ ნაცებსაც და ამ კოცებსაც ერთიანად დაულიან და ნახავენ როგორ დაამთავრებენ ესენი რა. იმიტომ რომ არ შეიძლება რა რომ ესე გაგზდეს ესე რომ ვიცით რა არის ადრე რა ეს როდესაც ბახტრიონის აჯანყება მოხდა, ერთი გველი გააუპატიურეს და მთელმა ხალხმა იხულა და მოხდა ეს აჯანყება, ხო? დღეს ესენი მღვდელს კი ამ მთელ ქვეყანას აუპატიურებენ თავიანთი აი ამ პოლიტიკით. იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველა შვილები გვესდება. ჩვენ ხო აი ამ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება და რეალურად აი ამ ხალხს უნდა რომ რეალურად მოისწოს ეს ყველაფერი. ყველა წავი, იცი რა ბოლოს მივიდეთ ყველა, აი იცი რა უნდა თამათ რომ მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ იცი მაინც აზრი არ აქვს ამ ჩემ ბზოლას. რაც არ უნდა ვიყოდე მაინც ყველა ჩამკესულია ამ მოდი რა წავალ საზღვარგარეთ იქ მაინც გადავიჩე. აი ამ დონემდე უნდათ მიიყვანოთ. ამიტომაც არის რომ ბევრი მიგრანტი ყავს შენ რომ ბევრი წავიდა, იმიტომ რომ აქ თავისი ადგილი ვერ ნახა. რამდენი მეცნიერი, რამდენი ექიმი, რამდენი პროფესორი წავიდა საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ვერ შეძლო აი ამ წნეხის გაძლება, იმიტომ რომ თვითონ ვერაფერს ვერ აღწევდა და რა ეკნა იმ ადამიანს. ეგა მე მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც მინდა რომ ეს ხალხი აქ იყოს, იმიტომ რომ ასეთი ლოგიკი ჩვენ რო შემოსევები ქონდა ქართველების ეხლა იმათ რომ ესე ეფიქრათ ხოლმე დაეტოვებინა და ეხლა ჩათვალეთ რომ აი როგორც მონღოლების და არაბების და თურქების შემოსევა იყო დღეს არის ამათი შემოსევა და ამიტომ ჩვენ არ უნდა დავტოვოთ ჩვენს ქვეყანას, თორე ჩვენ შეგვიძლია წასვლა, მე შემიძლია წასვლა, მაგრამ ესე თუ ყველა წავედი და მაშინ ვიღადარჩებ ამ ქვეყანაში, ამიტომ მე მიგრანტებს მინდა უთხრა რომ მიუხედავად იმისა რომ ძნელია აქ ცხოვრება, თული არ ცხოვრება, ქვეყნის დატოვება მაინც მე ვფიქრობ რომ მაინც მე გამომართლებათ ვიმაჩნია, მაგრამ ეხა შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ აბა რა ვქნათ შეერი ხوار დავიხოცებით და გავაკეთოთ, კი არის რაღაცა გამართლება, მაგრამ ამ ქვეყანამაც რა დააშავა მაშინ? აბა ეს ქვეყანა ცოდო არ არის რომ ირანელებს და თურქებს დაუტოვო ჩვენ? იმედი მაქვს რომ ყველა დაბრუნდება ჩვენი ემიგრანტები ვინც არიან წასულები და ახლობით 2 წელი მეც მიწევდა ყოფნა საზღვარგარეთ საქართველოსთან და ძალიან რთული და ძალიან კინეული საკითხი არის და მეც იმედი მაქვს ყველა ჩამოვარ. ყველა სწავს თავის გულში პატარა საქართველოს და რო ამბობდნენ ხოლმე და იძახდნენ რომ აი მართაც აქედან ქართველებს რომ იწამი ჰქონდათ რაღაცაირად სიცილის ფაქტორი ჰქონდა ხოლმე, მაგრამ სრულილი დაეკარგება ქართველოს დაბრუნება. ისიც კიდე ისაა რომ მართლა აი ქართველ ადამიანებს ბევრ ასპექტში უწევს ბრძოლა, ცალკე პოლიტიკოსებთან, ცალკე ამ ირანელების შემოსევასთან, ცალკე ამ მიწების გასხვისებასთან და უჭირთ უკვე საზოგადოებასაც რა
მართლაც აი იუსტიციის სახლის ირო იყო ამ მიწებზე პროტესტის რამოდენიმე დღე, დაახლოებით 300-400 კაცი თუ იყო. და ძალიან ცოტა არის რაოდენობით, ძალიან ცოტა ქართველი ადამიანების მასშტაბის, რაც საქართველოში თუნდაც თბილისში ცხოვრობენ. სტუდენტობას ვაფშე ყველაფერი დააგარგვინეს და მთლიანად გადაიყვანეს სხვა ჯგუაზე, სხვა გონებაზე. აი რა, მართლა კატასტროფა იყო, აი მარიხუანას ლეგალიზაციაზე რუსთავაზე გამოვიდა თქვა ახალგაზრდები ძალიან დიდი ზაყადი, ფული გადაუხადეს თუ რა იყო არ ვიცი და ეს ახალგაზრდები არ გამოსულა ქართული მიწების გასწვისებას. წარმოიდგინეთ, ეროვნული მოძრაობის გარიგზაზე 99 მე მოვესწარ იმ პერიოდს და მახსოვს ბავშვი ვიყავ, აი მაინც მახსოვს და სულ ახალგაზრდები იყვნენ გამოსული. ესმი ქართული დაინტერესებს ახალგაზრდა, დაინტერესებს რომ დავბოლდე კარგად და მომეცი საშუალება რომ კლუბი ეს იმ დეგრადაციის შედეგია. მაგრამ ნატო გავიკეთო. აი სადამდე მიიყვანეს ქართველობა გესმით და მე გამოდი სახალხო დამცველი და ლაპარაკობს რომ როგორ შეიძლება რომ რაღაცა ეს შეუზღუდა ჩვენ ამ ხალხს აი ესეთი რაღაცეების კეთება. ოდესღაც იმედი მაქვს რომ საქართველოს დაბრუნდება ისე ეროვნული ხელისუფლება რაც თავის დროზე ყავდა და იქნებიან ბევრი ისეთი ადამიანები ვინც დაიცავენ ამ ქართველობას და ну გახდებით ქართველები ერთმანეთისთვის სუდი და ნუ უმტრობთ ერთმანეთს რა და ნუ ვიქნებით მართლაც ქართველები ქართული ფობიის მატარებლები რა როგორ შეიძლება ესე თვითონაც ხო ქართველი ეხა თქვენ სიტყვა ძალიან კარგად მოხვდა ზეგან ეს ქართველობის ფობია ძალიან ისეთი რაღაცაა რა ქართული ფობია რა მაგეთ პოეტები ყავს ჩვენ პოეტები და რომლებიც არიან ესე იგი პოპულარულები იმიტომ რომ თამარ მეფეს მაგალითად ლანძღავენ მე მაგათ უბორნის პოეტებს ვეძახით, იმიტომ რომ მაგალითად აი ეს რატი ამაღლობელი ლაპარაკობს რომ მე კარგად ლექსებს წერ ტუალეტშიო რა და აი ტუალეტის პოეტები ყავში ხა ეხა რატი ამაღლობელმა მაგალითად თამარ მეფე რო არ შეურაცხოს ისე არ შეუძლია დაწეროს თავისი რაღაცა რომ მე აი ეს გინაც სხვა პოეტები ხა მე ერთი გადაცემა მქონდა და ა ჩვენი ამის ლექსები. გოდიში და უცენზურო სიტყვებით არის სავსე მთელი მათი ლექსების შესაკრებული და გინა ნაწარმოები და აი ის რომ ვაჩვენე მე ბევრმა მითხრა რომ აი გეთქვაო რომ ბავშვებიც უყურებდნენო ამას უთ მე ვწერი ეს ხალხი ერთი არტარია არის გადაცემა ტიბიში ბაკი აფინანსებს დღედაღამ ის გადის მეთქი და მე ეს რაღაცა იქიდან კი არა მომიღია რაღაცა სარდაფიდან ეს ისა ეს გადის შეულებრივად როდ არის ის ბევრმა წარმოიდგინეთ აი ესეთი პოეტები ყავს რომლებიც აი ქართველებს აგინებენ, ქართულ მეფეებს, ქართულ ტრადიციებს ლანძღავენ და ამიტომაც არის რა კიდე ქართლოფობიის მატარებელი ხალხი ყავს. ხელისუფლების გარკვეულწლებში მე არ ვიძახიერო ყველა ესეთია ხელისუფლებაში, მაგრამ არის გარკვეულწლები. აი ესეთი ხალხი ყავს ტელევიზიებში, ერთი გადაცემა იყო გააგრძელეს საქართველო, რომელშიც რაღაცა საქართველოს ისტორია იყო და ახურეს ის ის და იქაც ალბათ ხედავდნენ მონარქიის აღდგენის ფესებს. ყველაფერი ქართლოფობას ებძვიან, ესმის და ამიტომაც ქართლოფობით შეპრობილ ადამიანებს უწოდებ მე. დიდი მადლობა ბატონ ნიკოლოზ, ჩემი გადაცემა მიიწურა. ეხლა კიდე ჩემი ყოველთვის ასე ვთქვა ყოველ გადაცემაზე. მე ვიკითხე რომ აი ესეთ გადაცემას აკეთებთ. მე მადლობა მინდა მითხრა რომ აი თქვენ ასეთი ნამდვილად ახალგაზრდა ბრანდებით რომ გულივტკივათ მე ვადევნებ გადაცემას ფაქტს და ვცდილობთ რომ აი რაც ჩვენ ქვეყანას, რაც ჩვენ ქართველობას ტკივა, აი იმაზე გაამახვილოთ ყურადღება და არა ის რომ ვის მაგალითად ისტკივა რომ ნარკოტიკს როდის გაიკეთებს თუ რაღაცა საშინელებას გააკეთებს ამ თემით ალბათ ყველა ზაღლილია ისეთაც და დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის. ჩემი ყოველ გადაცემის ბოლოს მახსოვმე მიმართვა და ახლა მოდი ჩემს მიმართვის ტექსტ ცოტა გავავრცელებ და ასე უფრო ცოტათ ვიტყვი ქართველ პოეტებს რაც ეხან ბატონმა ნიკოლოზმაც აღნიშნა მართლაც სჭირდება გვერდში დგომა წერლებსაც და ქართული სიმღერის შემსრულებლებსაც ჩემი გვერდში დგომა თითოეულ თქვენთანგანს თუ თქვენ ვინმე გყავთ ახლობელი შეგიძლიათ და დამიკავშირდეთ ჩემს Facebook-ის გვერდზე ან რადიო საქართველოსთან და დამაკავშიროთ აუცილებლად რაც შემეძლება თქვენს გვერდით ვიქნები და დაგეხმარებით მცირეოდენ ჩემი კუთხით როგორც შემეძლება თუნდაც ელემენტარული სტუდიაში გადაცემაში მოწვევით თქვენი იმედი მაქვს ჩემო ძვირფასო მაყურებლებო მადლობას იხდით რომ აქტიურად იყავით ჩართული და ჩვენს Facebook Live-ზეც ბევრი კომენტარი გაჩნდა ბევრი ნაცნობი ადამიანის ბევრი უცნობის და მოკლედ ქართველებო უზომოდ მიყვარხართ ამის გარდა მეტის თქმა არ შემიძლია და ამ ფონზე დავემშვიდობები ბატონ ნიკოლოსსაც და შევხვდებით შემდეგ სამშაბათს ისევ 20 საათზე ისევ რადიო საქართველოს ხმაზე ეს სადღეისო საუბრები დროებით